Zura Manjavidze, 42 წლის, მომღერალი და წამყვანი. Ვინ გამინათებს ქსებს, თვარი ცრემლი ვიჩერება. Რამდენსაც რაზღვას იქ, დაგექცევი მაგრამ, რომ როგორ მე დავემო, შეძლავდა თვალე. Мы за Зурас наготовка цена сезонзе ერთად, მაგრამ ну Зурам гаიგეთა ოპერაცია ცხვირზე და მაგის გამო ვეღარ გავაგზავნეთ ერთად ზეკვა. Да, ეხა ისევ ამ სეზონზე რაღაცნაირად შევხვდით ისევ ერთმანეთ. Арасებო. Майн ченаха. Да. Ესე იგი майн ძარ აქვს ერთად ზეკვა. Майн ძარ. Ай. Ესე იგი შარჟანდელი გამისთა. Дамтова, всё, цель же раперс вот одно мизес деп. Вот зал. Всё. Он так вот. Эй, ты, о, а там садам. Ай, как сцена садам, сцена, ай, давай. Эй, ты, о, ни стан, о, ти, уган. ჩემს მეწყვილეს ნერვებს უშლი, იმიტომ რომ ძალიან ცუდი მეხსიერება არ მომაშთა. ზოგადად ცუდი მეხსიერება მაქვს და ეს დამახსოვრებაში სანამ გამიჯდება მოძრაობა, ძალიან ნიჭის შევისის სპორტს, ასე ვთქვათ, იმიტომ რომ ჩემთვის უჩვეულოა ეს მოძრაობები. ჩაჩა, კიდე ერთი გაგშვილი. რამდენია? რამდენია? მინდა რომ უცებ გააკეთო სხვადასხვა. ერთხო ხო გამიკეთებს, იმიტომ რომ გამიკეთე სხვადასხვა. მეორე და შეიძლება. და აი მაგას მაგაზე უბრაზდები ხოლმე და ვთხოვო, აი შენ რო ის გამიკეთე, ეხაც იგივე გამიკეთე. აი რატო აკეთებ სხვას, ხო? და აი მაგის გამო, ნუ ცოტა მე თვითონ ძაბავ სიტუაციას. ჩავდი ბლო. ტიპო. აჰა, кай, გააჩერე თუ кай, სკოპკარდი გააკეთე და ეგარი.